საქართველოს პატრიარქის მოთხოვნით დღეიდან ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქცია შეჩერებულია. პატრიარქის ბრძანების თანახმად მსოფლიო მნიშვნელობის კულტურული და ისტორიული ძეგლის ბაგრატის ტაძრის რესტავრაცია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და საქართველოს საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების ხელოვნებისა და რესტავრაციის სამეცნიერო საბჭოსთან შეთანხმებული პროექტის უხეში დარღვევით მიმდინარეობს, რის გამოც აუცილებელია დაუყოვნებლივ შეწყდეს ტაძარში მიმდინარე სამუშაოები. მატრისაში ბაგრატის ტაძრის რეაბილიტაციის პროექტის ჯგუფის წევრი დავით ჯინჯაროძე. Საღამოშიდობი საბატონო დავით, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. დარღვეულია ხელშეკრულებით ხელშეკრულებაში ჩადებული პირობები. კონკრეტულად რა ცვლილებები შევიდა პროექტში, რაც არ იყო შეთანხმებული საპატრიარქოსთან? შეგიძლიათ გითხრათ. იცით რა არის? პროექტში მოგვიანებით შედგა მოკლედ სხვა არქიტექტორის მიერ პროექტი. ეს უცხოელი არის, რომელიც UNESCO-ს ექსპერტია. კი ბატონო. მოიწვიეს აქ. მერე დაუკეთეს პროექტი, რომ საერთოდ იქნება თქვენ გააკეთოთ ეს პროექტი. გააკეთა ამკეთმა პროექტი. და მერე უკვე დამკვეთი ამ შემთხვევაში მოგესწრებათ არის ცეკვეთაცვის სააგენტო. დე. სააგენტომ აწონდაწონა, ესე იგი, როგორ ჯობდა რანაირად და გაყვეს, ესე ვთქვათ, რა რაღაცა ნაწილი დარჩა ის, რაც თავდაპირველი პროექტით იყო და რაღაცა ნაწილი მერე აი ამ კაცის პროექტით. ქრონოლოგიურად გავყვეთ, როდის შეთანხმდა საპატრიარქოსა და ძეგლთა დაცვის სააგენტოს შორის ვთქვათ პროექტი, როდის მოხდა? იცით რა, ეს პროექტი აი ბოლო ეტაპი ყოველ შემთხვევაში აი ამ საბოლოო სახის პროექტისა, ვთქვი 10 წლის არის უკვე ეს პროექტი და ამ 10 წლის განმავლობაში მოიარა, მე არ ვიცი, უამრავი საბჭო. დე. უამრავ საბჭოსთან იქნა შეთანხმებული ეს პროექტი. მათ შორის, რა თქმა უნდა, საპატრიარქოს საბჭო და, რა თქმა უნდა, სააგენტოს საბჭო. ანუ ეს ორი საბჭო შეთანხმდა იმაზე, რომ ეს პროექტი არის მისაღები, მათ უნდა გახორცელდეს და დაიწყო კიდე. მაგრამ მერე რაღაცა შეიცვალა. არა, მე ესე მარტივად ესე არ შეიცვალა. მე პატრიარქის ბრძანებაში და იცით რა არის? არა, იცით რა, მაგ იმამდე, რა ქვია, პატრიარქის ბრძანებამდე და საერთოდ სანამ აქამდე მომდიქ რაღაც რაღაცები ხდებოდა. ბრძანება. შეაჩერეს ეს პროექტი რამოდენიმე ჯერ, იყო რაღაც პრეტენზიები ხელოვნებათ სოდნების მიმართ. მე იცით რა არის? მე ჩავერთე სექტემბრიდან ამ პროექტში, როდესაც პროექტის ავტორს ავად გახდა. კი ბატონო. შესაბამისად, ახლა მე ვიყვები იმას, რაც მე თვითონ შეჭერდა აქ სამუშაოები. საქმეში ჩაერია UNESCO, მოიწვიეს UNESCO-ს წარმომადგენელი, რომელმაც ნახა ეს ყველაფერი. რო გითხრათ, რომ ეხლა არ მოწონებია თქო ნამდვილად თქო. გქონო ესეთი რამეები, კი ბატონო, ევროპაში, მთელი ევროპა სავსე არის ეხლა ესეთი, აი ეხლა რაც ხდება თქვენ. ბატონო, იცი რა, ალოგიკური, ანუ შეთანხმდა საპატრიარქოსთან, საპატრიარქო დღეს გამოდის წერილით, რომ მოხდა შეთანხმების დარღვევა, შეთანხმა UNESCO-სთან, მაგრამ UNESCO გამოდის და ამ არა, მაგას ვამბობ ზუსტად რა. აი ეს პიროვნება, რომელიც შემოვიდა, ეს იყო UNESCO-ს მიერ გამოგზავნილი. კი ბატონო. მე ამავე პიროვნებას დაუკვეთეს პროექტი. როგორც შენ ახან UNESCO-ს მოსული კაცი არის, ამან უკეთესად იცის, რომ ახლა რას მიიღებს UNESCO. ხო, რა, არ ამოიღონ CID-დან თქვა რა. თუმცა ფაქტია, რომ ახლა გვეუბნებიან, რომ თან CID-დანაც იღებენ და თან საპატრიარქოსაც აღარ მოიღებს. აი, მოვიდა. რა მოხდა მაშინ? აი, რაღაც ლოგიკა ხო აქვს? საბოლოო ჯამში საუბარი არის მშენებლობაზე. არ არის აქ საუბარი რაღაც ისეთ განსაკუთრებულ მატერიებზე. ეს არ არის ბირთვული ფიზიკა, რომ ადამიანი მარტივად ვერ დაიწყო. როდესაც ეს პროექტი ხორციელდებოდა, სახელმწიფო, ეკლესია, თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში პროფესიონალები შეთანხმდნენ ამაზე. დიახ. აი, თავდაპირველი პროექტი, რომელზეც შეთანხმდნენ. დიახ. ის UNESCO-ს მიერ მოწონებული იყო, რამდენსაც მოხდი. სუ პირველი პროექტი. აიცით რა არის? მაშინ რამდენად ჩაერია UNESCO, არა? მაგე ალბათ სააგენტოს უნდა კითხო. ეგეც უცნობია ამ შემთხვევაში. თქვენ თვითონ უცნობია რა ყოველ შემთხვევაში. მოგვიანებით, როდესაც ხო კიდევ ვიმეორებ, როდესაც აი რაღაც რაღაცეები ვიღაცებს არ მოეწონათ და ატყდა ამაზე ერთი ამბავი, რომ აი რატო, როგორ აქ ძირთად იმაზე ყო, რომ ვიღაცამ დაინახა, რომ საძირკველში ასხავდნენ ბეტონს. ასხავდნენ თუ არა? რა თქმა უნდა. კი. არის თუ არა ეს ავტენტურობის დარღვევა ამ შემთხვევაში? იცით რა არის?
რომელი ავტენტურობის დაბრუნებაზე ლაპარაკობს თვანაირად? Თუ საქართველოში რომელიმე ტექნიკური განათლების ადამიანი მოვადა და გვიმტკიცებს, რომ სვანაირად შეიძლება აი ამ შენარჩუნება ბეტონის გამოყენების გარეშე. Კი ბატონო. საუბარი არის ეს ბეტონი ჩაისხა იმ ნაშთის შესანარჩუნებლად თუ ეს ბეტონი გახდა აუცილებელი, იმიტომ რომ შენდება, ყოველთვის ერთობა გუმბათი და ჭირდება გამაგრება. ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში აუცილებელი არის ამის გაკეთება. იცით რა არის, ამის პროფესიონალები არსებობენ, ვინც გააკეთა შეიძლება. თქვენ ხართ ერთ-ერთი და თქვენ გიგიცით. არა, მე არქიტექტორი ვარ, კი ბატონო, მაგრამ აი სწორედ ეს ვისაც ეხება და რატო და როგორ ხდებოდა, იცით რა, პროექტს აკეთებს არქიტექტორი, აკეთებს კონსტრუქტორი, ერთობლივი ის არის, არა? თავისთავად. შესაბამისად, კონსტრუქტორებს დღეს რო ლაპარაკობენ, რომ აი როგორ, აი ეს როგორ შეიძლება, რატო ხმარობენ ბეტონს? დაეკითხონ რა იმის ანუ თქვენ თვლით, რომ ბაგრატის ტაძარში არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ყველაფერი მიდის ისე, როგორც უნდა მიდიოდეს. ეხლა ამ წუთას? ეხლა ამ წუთას. არა, ხო თქვი არა, ეს თავდაპირველი პროექტით მიმდინარეობს ბაგრატის ტაძრის 3/4 შესაძლებლობა და ის 1/4 დასავლეთიდან კეთდება ახალი პროექტია. რომელიც ახლა ნუ როგორც ჩანს არც არავისთან არ იყო შეთანხმებული ზაპატრიარქოსთან ყოველ შემთხვევაში, რომელმაც წინა კვირას გაარკვია ესა. მე კი ვიცოდი. რამდენი ხანია რაც იმ დასავლეთ ნაწილის რეკონსტრუქცია მიმდინარეობს? აი პროექტიდან შარშან გაზაფხულზე იყო და მერე პროექტი გააკეთეთ და სადღაც აი შემოდგომიდან უკვე პროექტი მზად იყო და იცით რა არის, აი ეხლა ხდება ამის ამ პროექტის რეალიზაცია. ეხლა შემოვიდა აი კონსტრუქციები, აი ეხლა დაიდგა კონსტრუქციები და ეს დამზადებული არის უკვე. თუ არსებობდა საპატრიარქოსთან შეთანხმებაში პუნქტი, რომლითაც თქვა პროექტის ნებისმიერი ცვლილების შემთხვევაში ეგარვაც. უნდა ეგეცნობებინა საპატრიარქოს. აი უნდა გეკითხოთ სააგენტოს. ანუ იგი იურისტების საქმეა თქვენაც. ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ ფაქტია, რომ ეს იგი რაღაცა შეიცვალა. ამაზე თავისთავად. თავისთავად. რა თქმა უნდა. კარგი, მაშინ თქვენ შეგვიფასეთ, ის რაც შეიცვალა, აფუჭებს რეკონსტრუქციის იდეას, რეაბილიტაციის იდეას. აბნეებს მას თუ არა? იცით რა არის, არსებობს სხვადასხვანაირი მიდგომა, ზოგადად. ახლა შეიძლება ეს ჩვენი ფორმატი არ არის, ახლა ისე ხო ძალიან შორიდან დავიწყო ზოგადად ბაგრატის თაობაზე, იმიტომ რომ სადო გავაკვირო თუ რა საინტერესო არის? საინტერესოა, იმიტომ რომ ორი კვირაა ბაგრატის ტაძარი გახდა მთავარი ახალი ამბის მომცემი, ესე ვთქვა, ჟურნალისტებისთვის. იქ რაღაცა ხდება, რა ხდება არ ვიცით, იმიტომ რომ მოდი პირდაპირ ვთქვა, ის თუნდაც ის თავდაპირველი პროექტი, რომელიც შეათანხმა სამპატრიარქომ და სააგენტომ, ეს ფართო განხილვაში არ ყოფილა რამდენიმეს მივხვდები. ყოველ შემთხვევაში მე რამდენიმე ადამიანს ვკითხე და მათ მითხეს, რომ არ უნახავთ უბრალოდ ეს პროექტი. შეიძლება ეს ჩვენი დაინტერესებულობის ბრალიც იყოს, ამიტომ ამას თავი დავანებოთ. შესაძლოა ის საჯაროა და გახსნილია. შემდეგ რაღაცა ხდება. წლების განმავლობაში მიდის რეკონსტრუქცია. ერთი კვირის წინ დაახლოებით პრესაში იწყება ამბავი, რომ იქ რაღაცა არ არის სწორად და ესეც იწყება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ქვეყნდება იუნესკოს წინასწარი დასკვნა. მანამდე ამაზე არავინ არაფერს არ ამბობს, მათ შორის არც სააგენტოს წარმომადგენლები, არც საპატრიარქოს წარმომადგენლები და გუშინ უეცრად, გუშინ წინ 16-ში უეცრად პატრიარქის ბრძანება, რომელიც აცხადებს, რომ მიმდინარეობს დარღვევით, შეწყდეს სასწრაფო სარეკონსტრუქციო სამუშაოები და რაც ყველაზე საინტერესოა, სამუშაოები წყდება კიდევაც, ამ გარკვეულწილად დამკვეთი და ფლობელი. თუ დამკვეთი და ფლობელია, რატო არ ატყვია? იცით რა არის, უცნაურია. მოდი ცოტა სხვა კატეგორიებში ჩამოვიტანო. მე ვაკეთებ ბინის რემონტს. დავუკეთე ბინის რემონტი ვიღაცას. და უცებ, როდესაც რემონტი მთავრდება, ის ადამიანი მეუბნება, რომ იცი რა, მე ცოტა შევცვალე პროექტი და უნიტაზი დგას სამზარეულოში. აი ესე მომინდა რა, უბრალოდ რაღაც ახალი და ორიგინალურია. და მე მეუნები რომ ასაკეთ დაანგრი ეხლა სასტრაფო და დაიწყე უკუღმა, ხო? რაღაც ესეთი ალოგიკურია ეხლა. მესმის რომ ტაძარზე ვსაუბრობ და ესეთი უხეში შედარება შეიძლება არ არის ლამაზი, მაგრამ პრინციპზეა აქ საუბარი. რას ნიშნავს, რომ დამკვეთს არატყობინებენ წინასწარო ისინი სულიან პროექტს? იცით რა, როგორ ხდება ეს და რატომ ხდება, მაგი უნდა შეეკითხოთ სააგენტოს. კი ბატონო. სააგენტო არის დამკვეთი. სახელმწიფოს ხვიდან, ვინც ამაში ფულს იხდის, ეს არის სააგენტო. კიდევ ვიმეორე, პროექტი რომელიც ხორციელდებოდა, შეთანხმებული არის იმ საბჭოში პროფესიონალები, ხო თქვენ ბრძანეთ, რომ ხო მე ვისაც შევეკითხო, იმ საბჭოში ამ ბოლო დღეებში იმდენი სპეციალისტი გამოვიდა, რომელიც აღმოჩნდა, რომ საქმის კურსში არ არის, რომ ხო იცით რა არის, იმ საბჭოში შედან პროფესიონალები, არანაკლები სხვათა შორის ვიდრე ხო ტელევიზიაში გამოდიან ამ ბოლო დღეებში. დარწმუნებული ვარ.
Κι βάτονο μασίντα, αι μη σάπτω στους ευρώς κοίτχε, τρατο με ήρες εις προεκτή μασί. Ის არის შეთანხმებული პროექტი, ძალიან კარგი პროექტია. Ეხლა ჩვენ შეგვიძლია იმის პროექტზე ძალიან ბევრი ვილაპარაკოთ. Თუ გნებავთ, კი ბატონო. Ის არის შეთანხმებული სახელმწიფომ ერთი მხრივ, ეკლესია მეორე მხრივ შეთანხმდა აი ამ ვარიანტზე, მოიწონა და დაიწყეს მისი განხორციელება. Აი როგორ აი იცით რა შეარის საქმე, მე ჩაერთო UNESCO? UNESCO? Ესე ხო თავისით კი არ ჩაერთო, როგორც ისევ იმან მოიწვია რა, ხო, მოიწვია. რომელმაც თქვა რომ ხო არ ვიცი რა თქვა, იცით საბოლოოდ იმის დასკვნა კი არ ყოფილა. იმ კაცს ხო რა თქვა და როგორ თქვა, არ ვიცი, მაგრამ იმ ხო იმ ბოლოში იმით დამთავრდა რომ ამ კაცს დაუკვეთეს პროექტი. Мат შორის სათაშორის გუმბათის პროექტიც ochonda იმას გაკეთებული, მაგრამ ის სიმდენად უსახური იყო, რომ იმის ეხლა მიხდნენ თვითონ ეხლა ის დაუკვეთა, რომ ეხლა ამისი განხორციელება შეიძლებაოდა. შესაბამისად გადაწყვიტეს აი ესეთი რაღაცა, რომ რაღაცა ნაწილში დარჩეს აი ამ იტალიელის, რომელიც ну ვერდგვარი ალბათ ეს არის წინაპირობა არის იმისა, რომ სიაშიც დარჩება, ასე ვთქვათ. გამიგეთ კომპრომისული ვარიანტი არის რა. აი გამოვიდა ეხლა ეგეთი რა ეს არის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით. თუ ცოტა უფრო დავიბენი ვიდრე დასაწყისში. იცით რა არის, მაშინ მე უნდა მოუყვე ეხლა ეს 40-იანი 50-იანი წლები და როგორ მოდიოდა ამის რესტავრაცია. კი ბატონო, თუ გაქვთ 1-5 წუთი მოგიყვებით. არა, რამდენიც მე ვიცი 92 წელს საერთოდ დასრულდა რომ რეაბილიტაციო სამუშაოები და გადაწყდა და ყოფილიყო კონსერვაცია და ნუ მე რე რაღაცა შეიცვალა როგორც ჩანს. 94 წელს UNESCO-ს სიაში იქნა შეტანილი ბაგრატის ტაძარი დასრულ აი იმ სახით როგორც ეს ყველამ ვიცით. ბატონო, მაგთან ცინცაძის. აი ღირდა იმაზე ხელისხება, ეს არის ბოლო კითხვა. შეტანილი იყო UNESCO-ს სიაში, იყო მიყვანილი რაღაც დონემდე მისი საკონსტრუქციო სამუშაოები. მოდით ერთ რაღაცაზე. კი ბატონო. ყველა უნდა შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე. თუ სახელმწიფომ საზოგადოებამ გადაწყვიტა, რომ აი ეს ნაგებობა მას ჭირდება როგორც ტაძარი, იმას ვერც ერთი კარტია წინ ვერ დაუდგება. ხო, თავისთავად ეს არის გადაწყვეტილება ყველა ტაძარი საქართველოს ტერიტორიაზე ეძებს არა. ეკლესიასთან ახმარი, საზოგადოებასთან ახმარი, ხო ესე არ არის მართლა რა. კიდევ ვიმეორებ, იქ სპეციალისტები შედან იმ საბჭოებში და არანაკლები ვიდრე აი ამ ბოლო დღეებში ტელევიზიაში გამოსული ექსპერტების. დიდი მადლობა არქიტექტორი დავით ჭიჭარაძე იყო ჩვენი სტუდიაში.